Melikishvili's Gamzeri tam amimartulebit mozraobdi chovulebrivat. Shua shua gzaze gadmo mixta politsieli, ro pekh pekhit mavali ra. Karatsi itkhelshi da sanam ak movedi, ai randomni ekipaji movida at. Meumlebian rom arapeli ar damirghvevia, meumlebian rom unda shemamotsmon narkotestze 23-ში სასამართლო მაქვს, დღეს კიდევ ესეთი რაღაც ხდება. მე დარწმუნებული ვარ და ვიცი ეს რატო ხდება და რისთვის ხდება. ეს არის პოლიტიკური. რა ხდება რა თქართან რა უნდა დამაკავონ 133-ე მუხლი. უნდა დამაკავონ თუ მე უარს ვაცხადებ შემოწმებაზე, ერთი წამით რატომ მეძლავი? არავინ არ გაკავოს. დამწანდით ავტომანქანაში რომ გადამოწმოთ. არანაირი ღონისება არ არის, პატივცემულს განემართა მისი უფლებები, განემართა რისთვისაც ჩავსვით ბანკანაში. არ დაგვიკავებია დანარჩენს და რა ხდება როგვითაც ანუ რა განემარტა ანუ რა მოქმედებები ტარდება უბრალოდ ეს ადამიანი არის შეგახსენებთ ერთ-ერთი ბრალდებული გავზანდით ბანკანაში მეტყვი ერთი ხალხი ინდივიდუალური ერთი მეტყვი ადამიანი უცხოელები ადამიანი უცხოელები არიან არინები ერთ სიტყვას მეტყვი რა მომაყენებინეთ დავზანდით ავტომანქანაში ერთ სიტყვას მეტყვი არინები მანდიო კამ დაბრძანდით დავზანდით ხოლმე მეტყვი ადამიანო მეტყვი რომ დავზანდით არინები იჭი წაკმარიში აქედან მეტყვი მოდის აქე ცირცხვილია აქედან მეტყვი დავზანდით ძიო ნოტი პროკუბარე ძიო ლუი გვარდა მაკინა Sì. Ok. Poi guarda ma ora telefono a Russo, la faccio venire. Ok, telefono a Russo. Dai, dai. Stai tranquillo. Ja?